მაგრამ ყველაზე პრობლემა იცი რა არის, ერთმანეთში ვერ ხედავთ ადამიანებს. ქართველი აფხაზში ვერ ხედავს ადამიანს და აფხაზიც ქართველში ვერ ხედავს ადამიანს. ბევრი ხალხი არის იქაც, აქაც, რომელიც წლებია ფიქრობს, რაღაცა კავშირები ერთმანეთთანაც არის ხოლმე, მაგრამ აი ჯერჯერობით ეს მასობრივი რაღაცა აღტკინება და მტრად აღქმა ერთმანეთის იმდენად, როგორ ვთქვათ, სოციალურად მისაღები ფორმა, რომ ხმამაღლა არავინ არ იწყებს ლაპარაკს. ახლო და ძნელია. ძნელია. ხმამაღლა არავინ არ იწყებს ლაპარაკს და ეს ურა ნაციონალისტური მომენტებიც ეხმარება მაგ თემას. იცი, მან ყველაზე მთავარი პრობლემა იცი რა არის, ერთმანეთში ვერ ხედავთ ადამიანებს. ქართველი აფხაზში ვერ ხედავს ადამიანს და აფხაზიც ქართველში ვერ ხედავს ადამიანს. ეს არის მტერი მონსტრი, რომელმაც ცუდი რაღაცები გააკეთა. და სადაც ეხლა ადამიანს ვერ ხედავ, ყველა ომის მთავარი მუღამი რა არის, რომ მოახდინო მტრის დეჰუმანიზაცია, იმიტომ რომ მერე ადვილია ყველაფრის გაკეთება და რთულია სიოლდება. რა თქმა უნდა, რთულია ნებისმიერ რამე ტიპის შერიგებაზე ან რაღაცაზე ლაპარაკი, რომელიც არ იქნება ვთქვათ ოკუპაციური ლაპარაკი, სანამ იქ ადამიანს ვერ ნახავ.